არა იმითო. პატრული გინდა თქვენ? არ მინდა და იმითო მაგას. რა მოხდა ის მეც მიცხრა? არაფერი არ მოხდა, მე სამსახურში ვიყავ, მოდი. როგორ პატრული დგას თქვენთან და არაფერი არ მოხდა? და მე რომ დგა, იდგეს, რა მოხდა? შემთხვევით დგას პატრული? შემთხვევით დგას. და არ მაინტერესებს კიდე თქვენი არაფერი. შედა რა გინდა მაგას? მაგდანი ვერ ჩა დაახლოებით იქნებოდა ეს 6-ის რაღაც წუთები რა, რომ მოведით, დავაკაკონეს დილობიანა ჭიშკარზე, გამოიხედა, გავეცანი ვინ ვიყავი, რისთვის ვიყავი, საიდან. და თხოვე რომ თუ შეგიძლიათ რომ დამითმოთო. კიო, შემიპატეჟა შიგნით და ეზოში მაგიდა ედგა, დავჭდები თქო აქ მაგიდასთან, რომ მომძანთო სახლში მოდითო, შევედით. Ну, დაუდე ის გრაფა, მეთქი ამ გრაფას მიყევით და რომელიც შეგესაბამებად ის ნომერი მიკარნახეთ ხო და შევავსე. Ну, ამ კითხვაში იყო კი ამ გრაფების წაკითხვაში და უეცრად არ ვიცი რა დაემართა, რა ისეთ ძალიან საშინელი აფექტი ჰქონდა ისეთი, რომ აი ეს საბუთები სუნთრად მოხვეტა, ესე მოჭმუჭნა, ხევდა ჯერ სახეში მომაყარა, რომ უნდა ამეკრიფა, მერე მწაცა ხელი გამომგლიჯა და იმ საშუალებას არ მაძლევდა, რომ ოთახიდან გამოვსულიყავი. იმისთვის ამაზე გავბრაზდებს როგორც. ახლა კაცო, კი ბატონო, გადამიღეთ. ხო, არა. მე მარჯავს ვიჯახი კაცო. არის ხო, და ეს რა გიბატონო? არა, კარგი დაწყნარი. არ შეიძლება. რა პრობლემა? ინტრიგალები არიან და იმითო, რა თქმა უნდა. დღევანდელ დღეს მოხდა პროვოკაცია ჩვეულებრივი. ერთ-ერთმა ოჯახმა მოიგონა ესეთი რამ, რომ თითქოს ფული შეესთავაზა ერთ-ერთმა ქალბატონმა ჩვენმა, რომელიც ამაზე მუშაობს. Ну, ეს არის აბსურდი, იმიტომ რომ ქალს თვითონ ისე უჭირს, რომ ვის მისცემს, ასაიდან მისცემს. Ну, პროვოკაცია ჩვეულებრივ, ამაზე მეგონი ზედმეტი ლაპარაკი აღარ არის საჭირო.